მოგესალმებით ჩვენ მეყოფებით ქსოვის არხზე, უფრო სწორად ჩემს ბლოგზე, რომელზედაც ხანდახან ვხვდებ ხოლმე ქსოვის გაკვეთილებს. Წინა ვიდეო იყო ჩაწერილი, გასრავად წინა ვიდეო ჩავწერე პეტლის, ესე იგი ღილის, ღიობზე, ღილის გასაღრელ ღიობზე. Ანუ პეტლი ჟაკეტს ხო უნდა პეტლები, ასე ვთქვათ, ჭრილები, რომელშიც ღილი გაიყრება, ხო? Და ასეთნაირად შევიკრავთ ჟაკეტს. დღეს მინდა გავიმეორო ეს გაკვეთილი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ წინა გაკვეთილზე კარგად არ ჩანდა ეს ყველაფერი. დღეს, ვინაიდან ესე მოვიფიქრე, ესეთნაირად დავაყენო კამერა, მე მგონი უფრო კარგად გამოჩნდება ეს ყველაფერი და თვალნათლივ. Მოგეთ, მოვიმარჯვოთ ჩხირები და საქსოვი ძაფი და დავიწყოთ. Ჩხირებზე ავკრიფავთ 20 თვალს. Განაპირათვლებს არ ვითვლი. განაპირათვლებია ესენია. აი ესენი და შუაში კი არის 20 თვალი. აი ესე. რამდენიმე რიგს მოვქსოვ. Პირველ თვალს გადავიტან, ეგრევე და რამდენიმე რიგს მოვქსოვ მხოლოდ აი ესეთი წაღმათვლებით. მხოლოდ წაღმათვლებით მოვქსოვთ რამდენიმე რიგს. Ну, ნიმუშს ვქსოვ თქვენთვის, რომ გაჩვენოთ თუ როგორი ქსოვება ღილის შესაგრავი ჭრილი ნაქსოვში. Ჟაკეტზე ან საყელოზე, საყელოს შესაგრავად. მოვქსოვ რამდენიმე რიგს და შემოგიერთდებით ისევ. Აი ნახეთ, მოვქსოვე რამდენიმე რიგი. Ეხლა ვქსოვ მხოლოდ წაღმა თვლებს, მხოლოდ ესა რა ქვია, წაღმა უკუღმა. Აი ნახეთ. Აი ესე მინდა რომ ეს ორნამენტი მინდა რომ იყოს გამოყოფილი აი ამისგან. ცოტას კიდე მივუმატებ და დაგიბრუნდებით. Აი უკვე საკმარისია იმისათვის რომ დავიწყო პეტლის გაკეთება. Აი აქ შუაში. მოვქსოვოთ რამდენიმე თვალი, ვითომ ჟაკეტს ვქსოვთ. Da, ეს არის შესაგრავი. Წარმოიდგინოთ, რომ ეს არის გულმკერდი. Გაცრავად. Ეს არის გულმკერდი. Და ეხლა ჩვენ უნდა დავიწყოთ პეტლის ქსოვა. Იმისათვის, რომ პეტლი, ანუ ეს ღიობი გამოვღოთ ჩვენ და ღიად იყოს. Ამიტომ საჭიროა ჯერ დავხუროთ რამდენიმე თვალი, ნახეთ. Ან სხორას ვაკეთებ. Აი. დაიხურა. Კიდევ დავხუროთ. ესე იგი დავხურე რამდენი თვალი? 1 2 3 4 5, ხო? შემდეგ. შემდეგ გავაგრძელოთ ქსოვა, ჩვეულებრივად. Თვალი ჩამივარდა. Აი ესე უცბად ამოვიყვანე. Მოკლედ შემოგიერთდებით ცოტა ხანში. Ანუ ნახეთ ამ რიგს მოვქსოვ ბოლომდე, შემდეგ უკუღმა თვალს, უკუღმა რიგზე გავალ და შემოგიერთდებით. Გაჩვენებთ აი აქ როგორ მოვიქცევი. Აი აქ რაც გავაკეთებ.
Ai nahet, ai se gamoi ureba es riobi. Cerdaus rule belia, șemovatria lept. Gaihlarta zapi. Ugurmarigi, mavxovot, elatvali, ugurmat. Da, voahlov de pehla, im hiops, ho, ria adgil sadat, la mohtes, hilis, ceama greba, se utcat. Nahit ehla, ramda gavaketuak, ot hit fali hodav huret, ot namat gavaketet. Aieset nairat nahit, ot hi namati, erti, ori, Sami da otchi. Da gavagdzeleb ksovas, cheulebrivat. Khuti tvali ariqo dakhuruli, otchia. Otchia dakhuruli. Ai ese. Nakhet? Ai ese gamoiqureba. Khidavt. Ehla uke ragatsas vxtebit mengoni, kho? Ra unda gavaketo. Ehla vksovt qvela tvals, rogorc tsagma ise. Mat choris ai am tvlebsats. Ai mi voakhlovdi, ai am namat tvlebs. Da, voksovot, rogorc tsagma tvlebi qvela. Ai ese. Nahet, ai moiksova. Ce mă va trialut? Sau tu cu Marix? Ai, mi-e vedicită, mi-e vahlov de Amadgils. Ese ceule privat, ugurmat flips fuxov, ugurmat, zahmas fuxov, zahmat, meurem hare, sugă zahma ikneba, zahma hare. Ai nahet gorgamoi ureba, uga gaget da riobi, ho, aș garat heda, truezare riobi. Rilis twis. Ai? Ai rogori riobia. Esari horizontaluri riobi. Kide upro gamoikveteba, rotsa mivumatebt ertor riks. Shemdegi video chaizereba uke vertikalur ghiobze. Visats surs vertikaluri ghilis ch'rili iqos. Es aris horizontaluri. Amave dzapit. Ai ese gavagdzelebt da gachvenebt vertikaluri ghilis ch'rilis ksovas. Ai acșeile buda metat mogvecira tvali gesmit, ai zuke practica și modis escuela peri, ai acțota mogerili tvali ikne buda uprug argi.
Nachet echla ce mă megoprebo, gava gătet erti petli, ho? Ai echla, șetstoma, șetstoma rășim dgomare obs. Ai amat gilas. Unda copilu go, schoane era tamu guani rituali. Gizmit, țagma gi, gbela țagma tvalit movg sovet, magram. Ai ești țagma, so da schoane era tunda amu guana țagma. Amas mi gaču e nept echla. Da, ai șeniș nebi gai tvalistine, schadrosogul, ai practica, ai ise. Și ne-am gândit la practica. Teoria asta practica se ertat. Ezegi, acteba, ugut flebiș, chagetva, chemeoret, meurepetul svageteb. Nahet, ezegi, ai ese vageteb. Ai, ați rabat. Ჩავგედოთ ერთი თვალი. ჩავგედოთ მეორე თვალი. მესამე თვალი. Ეს არის ხო ჩაგედილი? Თუ არა? Თუ აქედან არის ჩაგედილი? Არა, სწორია. Ხო, ჩავგედოთ მესამე თვალი. Და ჩავგედოთ მეოთხე თვალი. Აი ესე. X-oveba meore petli. Echla gaval bolomde. Bolomde uksuvam riks. Ai, uksov meore ghiobs. Meore jrils, imitoro ak dashvebuli shetstoma akuna gamovasoro. Hoxtebit, sheilebuda tkvenc dageshvat es shetstoma. Da sva dros rom ar daujvat es shetstoma. Amitom unda gaitvalisinot, ese igi, ai suna gamovasorot, ai ese vtka defekti. Dar ksovis dros xteba aseti shetstomebi da chven unda shegvezlos amisi gamosoreba. Uguma rigshi vamatebt ekhla damatebit tvlebs. Unda shevavsot ekhla es jrili petli ase vtkvat. Ghiobi ghilis. Ai mivuakhlovdi am ghiobs da ekhla unda shevavsot 1 2 Sami, otri. Otri, imi tomorum, otri tvalia ciagetili. Ramden tvalsat ciagetat, imi deni tvalium na miumatot. Șemdek, vakzele pčovul iubivat ksovas. Ai, ese. Șemovat realot. Da, ai hlona moksot, vela, tsahamat. Vela. Dar uite, am i-va acceptat, i-a cam de gaciune, drogorțuna m-a fxovat, ro, i-a smoji muli. Ai nahet, hedaft, ai es zapi chans, ai ak, ai es, ai es tavi supali ragaza didi gaplașuli, ho, hedaft, ai es, ai es romarchandes, ai es, romarchandes, amit om chven, es unda amovi, anu drogoricit, ase kiara, ase ara, ase ara, aramet, ai akedan. Ai akedan, ai ese. Ese ce guzlia akedan amoviqvanot. Prosurat upro metat rom iqos dagrekhili, kho gesmit. Metat da ai es tsaiqebs tsaps, zedmet tsaps. Da agar ikneba ese darchenili. Ai ese. Ai es upro kargat chajda. Danarchen tvlebs movksov tsagmat. Da, mi-e tahme bital batrom, am video și upro gargat chans cu la peri. Mets upro esem gonia. Ai nahet, ai ese. Vedeți, rugurmo, curcaci, dar a fost rovit rot ticos. Ho, echla amas movksov mivala kamde da chagertvebit. Ai, vsov uguma mkhares. Da vsov ai am ghiobis adgils gadavuare. Aba vnakhot echla shevadarot. Shevadarot echla
Mengoni da mitanxmebit rom ekhla upro ai esetnairat ai nakhet ar aris ai eseti gadidebuli tvali kho ak ar aris nakhet rogor charjda ak ai ak datsqnarebulia upro ragatsa ese moetsrigebuli kho ai ese chemokargebo ese igi dres visavlet ra visavlet ghilis ghiobi kho ghilis chrili ase vtkot petli petlebs ro vetsakhit Imediat ყველაფერი natlat და გასაგებად აგიხსენით და აქვე ჩავწერ უბრალოდ ამ ვიდეოში არა, მაგრამ შემდეგი ვიდეო იქნება ვერტიკალური პეტლი. აი ასეთი, ასეთი პეტლი. ასე რომ დროებით დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. გამოიწერეთ ქსოვის ჩვენი ქსოვის არხი და თქვენ არ გამოგრჩებათ აი ასეთი ასეთი დეტალები, რომელიც აუცილებელია, რომ ქსოვის დროს გაითვალისწინოთ. მომავალ შეხვედრამდე.